მოგესალმებით შუადღე მშვიდობის. დღეს 4 შაბათია და 4 შაბათობით როგორც წესი ძალიან სიღრმისეულ და ფილოსოფიურ თემებს ვსაუბრობ და დღესაც არ არის გამონაკლისი და ვსაუბრობთ ევოლუციაზე. Ჩემი აზრით ევოლუცია ესეთი რამ არის, რაც კაცობრიობის ისტორიაში, ზოგადად კაცობრიობის განვითარება შეუძლებელია. Ო, გეთანხმები, დღეს ნამდვილად 4 შაბათია, მნიშვნელოვანი თემებით ვიწყებთ ხოლმე 4 შაბათობით. დღეს 4 შაბათია, 15 ნოემბერი და დღეს სანდროს დაბადების დღეა. Amitom minda mogilotso chemo Sandro dabadebis dghe qualaferi sauketeso gisurvo zarmatebebi gisurvo da dartsunebuli varo zalyan bev zarmatebas miagtsev itro khar zalyan shromis moqvari adamian mizan dasakhuli da zustat vitsi ro shen zalyan iseti kardi da zarmatebuli momavali gak da minda ro iqo bednieri shentvis mishnelovan adamianebtan ertat zalyan didi madloba maiko zalyan miqvar khar didi madloba ro bruselidan chagverte bruselidan chagerte me chems maqurebelsas mive salmebi da shemdegi დან დაგიბრუნდებით, ხოლო რა შეეხება დღევანდელი გადაცემის თემას ბატონ ლევანთან ერთად დღეს ისაუბრებთ დაბადების დღეზე. ზოგადად რას ნიშნავს დაბადების დღე და რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს დღე ადამიანებისთვის ან პირიქით არ არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩემთვის ეს დღე ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მიყვარდა ბავშვობიდან, იმიტომ რომ რაღაცა დიდ ზეიმთან იყო ხოლმე ყოველთვის ასოცირებული და ეს ჩემი მშობლების დამსახურება იყო და ამისთვის მადლობა მინდა ჩემ მშობლებს უთხრა. რაღაცნაირი დღე იყო, რომ მეგონა რომ ყველას უნდა ცოდნოდა, მთელს დედამიწას უნდა ცოდნოდა ის, რომ ჩემი დაბადების დღე იყო და დღემდე მაქვს სხვათაშორის ეს გრძნობა ქუჩაში, რომ დავდივარ და შეიძლება ვიღაც ისე კარგად ან არ მომესალმოს, ან რაღაცნაირად არ გამოიჩინოს შემს მიმართ ისეთი სათანადო ქცევა, შემიძლია ვიტირო კიდევაც, იმიტომ რომ ეს ის დღე, როდესაც მე ყველაფერი მეპატიება. Sandro, კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცო და დაგიტოვებ ამ შეკითხვას, თუ შეიძლება შენთვის რა არის ეს დღე. Მე დაგემშვიდობები და ვადევნე პირდაპირ ეთერში თქვენს გადაცემას თვალყურს. ძალიან დიდი მადლობა, მაიკო, ძალიან მიყვარხარ და მომენატრე. წარმატებები ბატონ ლევანსაც მოვიკითხავ და დაგიბრუნდებით შემდეგი კვირიდან. ხო, და მოულოდნელი იყო ნამდვილად ბატონ ლევანს სხვა თემაზე მეკონა რომ ვისაუბრებდით და ესეთი სიურპრიზი გავკეთა მაიკომ ბრიუსელიდან. ახლა მეც ყველა მაყურებლების და სხვების სახელითაც და სტუდიის სახელითაც გიბოცავთ დაბადების დღეს მომებლებს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ნახან ესა ჩვენი თემა, მე ვფიქრობ, რომ ეს მართლაც ფილოსოფიური თემაა, იმიტომ რომ ადამიანი ყოველდღე არ ფიქრობს ხოლმე რაღაც ღრმა საკითხებზე, მაგრამ ერთი დღე ნამდვილად არის წელიწადში, როდესაც მოგიწევს გინდა თუ არ გინდა, ასეთი ეგზისტენციალური დღე არის. რეფლექსიის დღე. ადამიანი ფიქრობს, აი კიდევ ერთი წელი წავიდა. ბევრს უხარია, რომ დაბადების დღე აქვს, ზოგს არ უხარია, იმიტომ რომ არის ისე რაღაც გარკვეული პროცენტები არის თუმცა ვისაც არ უხარია. არ უხარიათ, იმიტომ რომ რაღაცა სხვა ახლოვდება, რაღაცა ათვლა არის, მაგრამ მე მგონი რომ თქვენ არ მიეკუთვნებით მაგ ადამიანების კატეგორიას, არც მე და არც მით უმეტეს, როგორ ლამაზად თქვა ჩვენმა მეგობარმა, რომ დაბადების დღეს განსაკუთრებული ემოცია ახლავს. მე ვფიქრობ, რომ საერთოდ ის, რომ ადამიანმა დაიწყო ამის აღნიშვნა, ეს არ არის ახალი ამბავია, ძალიან ძველი ამბავი უნდა იყოს. ჩვენ მე ჩემს მე კალბატონ პერსონაჟზე იქნება ის, რა თქმა უნდა, ღრმა და საფუძვლიანად იწყვის ამ ტიპის არქეტიპს, მაგრამ ადამიანმა მაშინ, როდესაც თავისი თავი რაღაცნაირად გამოყო სამყაროდან, სწორედ იმით გამოყო, რომ არის და დღე, რომელიც მისი დღეა. და ჩამზიარებლები ყავს ხოლმე, მე მაგალითად ჩამზიარებელი მყავდა პელე, კოლაკოვსკი, თამაზ გამყრელი ძე, ერთი ორი სტუდენტი ყავს კიდე. და რაღაცნაირად გრძნობ იმ ადამიანებთან სხვანაირ განსაკუთრებულ სიახლოვეს. ეხლა ეს უკვე გამარტივებული ადრე, ვთქვათ, იგნაციო ლოიოლა რო იყო ჩემს დღეს დაბადებული, ეს იყო ჩემთვის უნიშნებო, იმიტომ რომ ამ მოძღვრებას არანაირად ყველაზე არაცნობ, მაგრამ მე შევხედე, რომ შეიძლება ხასიათის გავსების იმის ამ ბევრი რამის თვალსა ეს იყოს მნიშვნელოვანი და გაადვილდა ახლა შეგიძლიათ ვთქვათ პირდაპირ 15 ნოემბერი და დაბადებულებს, წასულებს, მოვლენებს, რომელიც ამ დღეს მოხდა, ინტერნეტი ყველაფერს იძლევა. და აბსოლუტურად დაწუნებული ვარ, რომ ეს 365 დღე განაწილებული გვაქვს, ასე ვთქვათ, და ის დღე, რომელიც თქვენია, გაცილებით უფრო სხვანაირი არის, ვიდრე სხვა დღეები. ჩვეულებრივ არის სადაგი დღეები, არის უქმე დღეები და არის დაბადების დღე. ეს გამორჩეული არის.
Mă picrof, ai, tu ai să-ți trăi dresa să ai halit în dar asta e tu și e dreba. Mă grăb, personalul tău să ai să-ți tisiți că e dreba. Mă tot rahat snaerat. Sam Karok, ciucni, te dres. Nu e stvenia, tu ai să-i lobi să ai. Slavă, am vrut să-i iub să se facă. Vă dau leon, s-a interesat, va se ne tada mie nebi romultat, ar, să-i cot, ucnauri, șeg neba, tau izdaba de bistreze, da, melancoliuri, nostalgiuri, mi-am spus problema asta, dar când uite, uhareba, simt, uhareba, uhareba, este tot am zlieri situa, Andris, tu ești. Magra, nu zog iamar clep, simt, trupo, clebi, am te bada na clebi, drorceba, tvorebis, gansauleva, da, Meta după vitrodiroi, nostalgiuri, și ex nevebi, ar sule si metru țara, ahal gaz dubi slebi. Nu ședea ce lua, mai ința ahal gaz da, eu vreau să uzdat hertmeit de schlebo de magalitate, magra, mai ința era să uciți li sroi, ca uzdat hertmeit de sroi, schoana eri ca uida, eg mâna trebuie să și ex nebare. Era asta în gox, mă gros, sac, mai devenit rudisă, s-o tam melancolie ură, bihte bine, s-a cutar de vede bizrez de nostalgie ură. Adamian și Ratkmauda, Aris, vor să optimizăm, se pesimizăm, s-a fuzilat. Cel sabrătneci, o asetit cmuleba, nu s-a scoțit, zane, hasus, onda, pridiș nici ce, ai se și tragedii de abadeva, muzică sunda. Etma, atsma, telic, horeba, icvala, icvala, da, pani da, icira. Da, da, moicira, pani da, urta usua, kithua. Ai ra, aris, ce-mi tuis, alaze, argi, ai bedniere, bistuis, ramci, de lume. Alaze, didi, ambavi, Upasuha, mama, iknevodaro, arda bade bulikare. Saerto arda bade bulikare. Esi knevodak argio. Am pesimismul sa puzvenitatio. Da, da, ahla, da, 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 Romelic picros imaze, nu, male dam tavde, se svaleba, tu e svaleba. Am avut drept când s-a ritcuit, acum unde Adamian s-a ultuisat, se zice, și că ține bai, mi s-a rămas mas muzumiliacus, da, uahlov de ba, mas tușor de ba, am azeri, va paragi. Sinam dvileși, si harul, țin vera perverunda da udge, si mi tot, hvalat s-a numit o șuenit, asul, trez, da, va de vizreze si harul din da igas. Mi tot, Aravina arasode sa arici sa ca sa care bașia nat, cum e argetsod, cu alam vicit, nu mă dau vart, mă gândeam, arvicit, unde si knima, dreda sa ati. Da, am tval sa zvisit, mă picro prom, sanam nebeliari, arsi haruli. Mă obrot Ariana, dar mi-a zis, trebuie sa sa arlevia rubat. Si harul se ridebian, ragat snaera, te sa asept, ca Amit titkos uzunul copen imasul, amit sudiar mohtes, da, sva, i brzinia na se tkvat, magram. Me mi mačni arom, Adamians, am halisi arasode, sa arom da muaktes, da. Ez dre, domnule, sa čukaria, da, ez choreba, kačta, am dres. Sub ubralu ragacidan, anu, materialuri opidan, organuli, Arseba, ibadeba, ara organuli ragatse ebiska. Ez ho sasaulia. Titeulia, Adamian, ibadeba, ari sasaulia. Nu am duat. Tavi stava, tu ești de buneba, imdeni ishroma, imdeni ishroma. Itzvala, da shvata shoris, titeul am gamravleba shiro. Siamo nebis element i chaido, buneba mașin, gamravlina, dar cu eulat, logor sibzinis, ise humoris gznoba. Ai, da, amit omat, sa da, uher hulier, aruharul deskacer, da, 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 Ai rai kneba story rom, da, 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 Ce mi e gol, prosim, e gol, vahna, grădunaia, hvela, ciupnida, sačukas. Am, iar ierda, sačukreps. Sačukreps, ari ierda, da, ja si ho, bibliopili, da, uagresa, da, natle, ulia, da, mi-a, armut, genel, sakat, odo, čempioni, peurit, vasa, e sedam. Am sa kmešila, hvela, zvuk, etes, x, și arčevda, da, da, čukevda. Da, iseti, zeimi, ai romodio de ezdre,
Ochiul este noiemberi, e coisit. Ochiul este noiemberi. Nu mă dio de asta, ochiul este nasar, bihalo, da, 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 Pune privire, ascendros, vedodebit, sa ce, mi-mi coarsa ce crezi, ma gândeam, era da sa malia, ma vedeam, cam i-ar deva tot când zic coarta, sa ce, unde au coarte, sa vedem, sa ce crezi, da. Argi mosau, ali arse, bosi, sa ti mosau, ali arse, argi sa ce crezi, slevi arse. Es, o, tri sari, dacă au și revulim, asta, domn, si harulit, da, dis, materialul isahit, arata sa ce crezi, sahit, modis, si hvarul, bila. Uca materialul, da, dis, cam tari, mi-e emoțiu, risa, holo, da, mene, holo, da, da, tavari, acari, atmonda, uadreba, da, sitvo. Da, a se vește, ni individualul, bis, hazgasma. Îmi s-a ciucat și, cum s-a ciucat nien, Adamian sus, oameni, hasu, ai arse credav, meșen. Anda s-a ciucat, zalian din nișon, am tot să ies. Dar ideea mea de altă parte, ca da, mi s-a ciucat lebre, tradiția islam, este de ahi nișne, bahom, dueli berzinebitski, romătați, condat, aset, da, utkmeli kei pe bicu, bro, i trode, nu, ai evoluția se ikneva, s-a trecut de voi, da, și ei crede că vodă supra, problema ar conda, trebuie să reșe de lute. Mă gândeam, da, ba de bistres, și se niște în sacul trebuie, dar nici nu. Anu, are cu es, și un cineve lida, e terti dre. Deci, om nici nu l-o ani, dre, da, o vă trise, zebne, home, arăți ca și de taie merta, mă gândeam, tu, o zeer, mai este ai ba de ba vinme, se apolonis, da, ba de bistre. Dar arăți ca cu un lic, afșire, apolontan, muzeptan, sinaclestan, pe dniere bastan, si harutan, si lamazestan. Da, pe lamazestan, ca și scheda scop. Șeliba e suliere baicos, șeliba fizicul si lamazestan. Mi-au rugat zgit harit, mai tare, te teli scoleba, da, ca și rep elesta. Mi-mi tot interesi, o da, va de ule, ha, am hela ca si magazin didi, ar avea n-ar da, va de ule, mag dresa, ha, verți meda, verți Ignati, Loyola, verți, e gibrevod, popularul, vidas. Da, ise danț la guli, ahle, bogos, a vidu, da, atma unde maglam, ise danț la guli, rum, ragat snaira, ce mi nați lic, ai pot. Da, mudmila ti kneva, am trestan, da, ca și rum, maglam, ise ucnaura, da, gzales, magal sartulian sahši, aris mi se sapla, da, ragat snaira, ta manac moita nas i haruli, da, ai tavise bureba, da, unikaluroba, da, mi-a nisi mitat ga moi hataro, ahle, tavis kalat, ne budam ulepsi, se zice, San Paulus, Bevrie magali sahli. Da, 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 სხვა დღეებთან შედარებით, ანუ რაღაცას თუ გადავლახავთ მას შემდეგ დაბადების დღეს ხვანაირიხდება. Რა თქმა უნდა, ყველა მე ვფიქრობ, ყველა 10 წელს განსხვავებული შეგრძნები აქვს დაბადების დღეზე, მაგრამ აი თუ შეგვიძლია რომ რაღაცა სახელები დავარქვათ, ანუ სახელები შეგვიძლია ვთქვა, ხო გავხსოს, აი დანტეს ღვთაებრივი კომედია იწყება ასე: ჩვენი ცხოვრების ნახევარ გზაზე აღმოჩნდი უსიერ ტყეში. Და რას ნიშნავს ცხოვრების ნახევარ გზა? ცხოვრების გზა რამხელა არის? Და ირკვევა რომ ძველი ევოლუციას ერთად შეიცვალა ნახევარი. ბიბლიური წარმოდგენების მიხედვით, ბერძნების წარმოდგენების მიხედვით, ანუ ბევრი რამე მთხოვა ერთმანეთს, შვიდი ათეული ითვლებოდა იმ ათე, რომელიც არის ზღვარი. Ანუ დანტე რო ამბობს ნახევარგზაზე, 35 წლის ვიყავიო და 1300 წელი, აქედან დაბადების თარიღი ვიცით 1265 წლის 21 მაისის ვაჩვებს. Apolon îți vesele de bani. Diah, u profesor, tu ești ali simul, tu ești acoși, nu mai ești ozet, mai ești treba. Da, mi tot am pomenit pe primul vet greic, o simt, tu ești tarvit. Magna. Acaz, unde au tăpat, ai berznev, scondă, solon, scondă, lexi, romă, și ți-am udă, sa e tot ali, scondă, mai și șvideulebi. Primul vet șvidit, li smere, bau și pile, sunt moi, li tot mai este, sunt garda de ha, o zdea, ți-li sexolon, ți-i tebă, o zdea, ți-li scargia, tu da, corți în deba, Ozdat Hutmelc mi-a spus că ulei arconti i-a fost la gresa ca toși prezidenti sa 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 sa
როდესაც შესრულდება 7 ათეული წლის, მისი სიკვდილი არავის გაუკვირდება. გარკვეული გაგებით, როდესაც ადამიანი ამდენი სრულდება, მან თავისი გზა გაიარა, ასე ვთქვათ, და დაანჩენი ყველაფერი არის საჩუქარი. ეს საჩუქარი შეიძლება დიდხანს გაგრძელდეს. ბონუსშია გადასული. მე მაგალითად სულ მახსოვს ასეთი რამ, რომ ერთხელ ძალიან ცნობილ ქართველ კაცს ვკითხე, რომ საფრანგეთთან იყო კავშირში, ოჯახითაც და თვითონაც იქ ცხოვრობდა, ვკითხე, რომ აი ლევი სტროსის დაკრძალვაზე თუ იყავ. ლევი სტროსის დაკრძალვაზე ვიყავიო მეო და ვესწარიო მადამ ბავშვო მითხრა. ხო და მეც დაუჯერე რომ დაესწრო და უცებ ხედავ გაზეთში და ლევი სტროსმა რაღაცა თქვა, რაღაც გააკეთა და ცოცხალია თურმე. ანუ 100 წელიწადზე მეტი ცოცხლა. რაც იმას ნიშნავს, რომ მისი საჩუქარი ამდენი შრომის ამდენი 70-ის მერე არ დამთავრდა, ესე იგი მიდიოდა და მიდიოდა ეს ცხოვრება და ჩვენ ხო ვიცით ახლა ადამიანები, რომელთაც ყველაფერთან ერთად, ამ ასაკის მატებასთან ერთად, სიცოცხლის ხალისი კი არ აკლდებათ, არამედ ემატებათ. მე ახლა ვერასოდეს ვერ დავიწყებ, რომ ჩემი მასწავლებელი და მე რაღაც საჯარო ლექციას ვატარებდით. და ჩემი მასწავლებელი 90-იანებში არის და მე მაშინ 60-იანებში ვიყავი. და მე ვიჯექი და ისე ვლაპარაკობდა, ის ფეხზე იდგა, დადიოდა და ისე ვლაპარაკობდა, ანუ ჩემზე 1000-ჯერ მეტი ენერგია ჰქონდა და ეს არის სიხარული. სიხარული არის, როდესაც ადამიანი თავის დაბადების დღეს გრძნობს არა მარტო იმას, რომ რაღაცას უახლოვდება, არამედ იმასაც, რომ სწორი გზით მიდის, ანუ ცხოვრება შედგა. ცხოვრება შედგა ნიშნავს, რომ მოვიდა ახალი თაობა. აი მაგალითად, ჩემი ცხოვრება შედგა, იმიტომ რომ ქვენისთან ახალგაზრდა კაცი დაიბადა, ვთქვათ, და უყვარს თავისი საქმე, უყვარს თავისი ქვეყანა. მე უყურებ ჩემ სტუდენტებს, რომლებიც ძალიან პროქართულად არიან განწყობილი, ახლა ყველაფერს თავი დავანებოთ, რომ კარგები არიან, ლამაზები არიან. თავარი მაინც არის, რომ ჩემთვის მნიშვნელოვანი არის, რომ აი მასობრივად სხვა თაობა წამოვიდა, რომელსაც სულ სხვა განწყობა აქვს თავისი ქვეყნის მიმართ. ანუ თვითონაც ცდილობენ უფრო თავისუფალი იყვნენ და სხვა. მე გამოვიარე ისეთი ქვეყანა, რომ ჩვენ რაღაცა მედალი გვეკუთვნის, ვისაც იქ 10 ან 20 ან მეტი წელი და მეტი აქვს გატარებული. ნახევარი ცხოვრება მაქვს მეტი მაქვს იმ ქვეყანაში გატარებული, ვიდრე ამ ქვეყანაში ჯერ კიდევ. ამიტომ სასურველი იქნებოდა, რომ გადავაჭარო. მოკლედ, ჩვენ გარკვეული გაგებით, ხო, დამსახურებული ხალხი ვართ იმ თვალსაჩინო, რომ იმ უბედურებაში ვიცხოვრეთ. მაგრამ ამავე დროს იქაც ჰქონდა ოცნება და იქაც ჰქონდა წარმატება, იქაც ჰქონდა რაღაცა. მაგალითად, მე ხომ საქართველოში რამდენი რამ უნდა გვეზე იმა, ბოლოდაბოლო დამოუკიდებლობა გამოაცხადეთ, მერე დამოუკიდებლობა მივიღეთ, მერე ვიღაცამ გვაღიარა კიდევაც, მერე დამოუკიდებლობისთვის ვიბრძოლეთ და კიდევ აპირებ. და არასოდეს არ გადაგვიხდია ერთი კარგი ზეიმი ამასთან დაკავშირებით. ცოტა ზეიმებში მოვიკოჭლებ. მარტო ერთი მახსოვს, როცა ყველაფერი ერთად ვიზეიმეთ. ეს იყო, როდესაც თასების პრობლემა, თასი მოიყოლეთ, მაგ დღეს ლეგენდები, მაგ დღეს ვიზეიმეთ საქართველოს დამოუკიდებლობას, ევროპული გზას, ყველაფერი წინასწარ. საროსნორი რომ 40 წელი გავიდა მაქედან დაახლოებით და დღემდე არსებობს ის მუხტი, რაც მაშინ მოხდა. რა თქმა უნდა, მაგზე იმის მუხტი. რა თქმა უნდა, იმიტომ თან რა უცნაური იყო, რომ ყველა გავარდა სტადიონზე. ყველა ოჯახში სუფრა იყო გაშლილი, მე ხაშიც კი მქონდა, ანუ დილას ვიჭერდი ხალხს და სახლში შემომყავდა, უამრავი ადამიანი გავიცანი მაგ დღესვე. და ყველაზე გამაოგნებელი იყო, მე მყავდა მასწავლებელი, რომელსაც ფეხბურთი არ აინტერესებდა, რაც მართალმადა აკადემიური წრეებიდან იყო და ეს აინტერესებდა. მეორე დღეს ის რო ვნახე და ისიც რომ არისო ჯგუაზე მივხვდი, რომ აი ეს უკვე ყველაფერი. და ხო გეუბნები, არისო მარტო ფეხბურთი, არისო მარტო ფეხბურთი, იმიტომ რომ იყო ძახილი საქართველოს საქართველო, ანუ თბილისის დინამო რა თქმა უნდა უფრო მეტი იყო. გარკვეული გაგებით სიხარული მაგ დღეს დაიბადა და რაღაცა საზეიმო ამბავი იყო. მე ვფიქრობ, რომ მომავალი თაობა უფრო ყურადღებიანი იქნება სასიხარულო ამბების მიმართ, ანუ უფრო მეტი კლასი იქნება გამოვლენილი თუნდაც დაბადების დღეებზე. ხა ჩვენ დაბადების დღეებზე ცოტა მარტივი იყო. თამადას უნდა ეთქვა კარგი სიტყვები და უნდა გითხრათ, რომ ესეც დიდი ამბავია, იმიტომ ყოფილი დაბადების დღე, როდესაც მე მაგალითად თამადამ არ მითხრა სათანადო სიტყვები. ვერ თქვა.
Dacă tu vrei, nu are nici sudi cărți, da, domnul. Tot ce sunt scuare mese, nu de zaga, dar nu. Am de sus unde ai emoții bizare, pentru că unde ai cu zedmeti și tu ai. Zedmeto va ucide veli ase drăz. Unde gada a jarbut. Hiperbolaris, tabade bistris, tavariș e mai bine din alții. Vă dau eu, vina idan tabade bistris sau brută, tabade baze zogadat. S-a interesat cu enia zrit, vini cu enia sada mie nebi, vinți zalian cargiero da ibad. E să tu cotra, romle mat, să tu cot cardat eha, muahtines, ce-i lua sacartolostui, ce-i lua soplioostui, sunt tot. Tu enia zrit s-a interesat pentru zalian. Am văzut că s-au mimat tule bietar, cahe duli da, imi dăm ienus cărgadis nu, ins cărdam tehi, mule nebi muahtina. Ai mai găsit atunci vina cu el azi din premotel, vina cu el azi din țeral, da, și așa, pe urmă, amati. Dar Pele da Maradona, veri hoptne, nimic omrum, experte, ma Pele smises, da, Halhma Maradona, sunt experte, sa axodatis, da, Halh Sarkondais, na, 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 Pele sunt am hrivar ga umartla, mi-am dat. Sota adre. Sota adre. Da, sa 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 da, Acela ne băbșo vidan maxos da, mi-am mer nache cu mine cel sam rakna. Da, mi se mere, mi martuar vidar, da, mi se opri actu ane buli. M-am pirvel ma rakna, kna. Cu mine cel si, om se opri o campion, da, ni se tiera rob punci ico. Ara, es campion, ma man moit ana, gole biga it ana, da, da, da zapras, ats cali, halchi, mi se mete ok. Magram, când argi ramtquit, radcva unde ari halchi, unde este dabat de ba, ipo gan sa cu trebuie de ambar. Mert cli magaita tru, homerosilo, da ibada, amit literatura ți da ibada. Într-o literatura estetic era ruburițum da ihos, ar literatura estetic era homeros matquaro, asetim in da ihos. Ruburț mantqua, ise inchit țavida. Lasa fizam da, isic nevoda. Ori, nazar mă uitați, era da, ori si ujeti și knai, mă odhidam, domnul Zet, vor fi să-mi văzut, meti arabi. Ori iman kna, meti rai kna, hla. Fundamenti ceapa. Es, rat kronda, bednire, cuentuis, magar, catule, bistuis, bednire, ba, rustaveli, rudai, ba, da, nito, rustaveli, sta, ba, deba, cirdeba, bevrina. Ubralot, verdai, ba, deba. Is homerosi, troi, ba, deba. Sebrzneci, rosa, colotau, ganatlebi, sistem, ar copilico. Ის დაწერდა და მას ვერავინ ვერ წაიკითხავდა და მოკვდებოდა ჩვენ მინიცის რამდენი ასეთი უცნაურობა არის მოხდარი. ბედნიერება მაგალითად რომ დავით გურამიშვილი არამარტო დაიბადა არამედ სწორად დაიბადა იმ მხრივ რომ შემთხვევით მის სახლთან გაიარა საქართველოს დელეგაციამ და წიგნი წამოიღო ეს წიგნი დაიკარგებოდა მას იქ წამკითხველი არ ეყოლებოდა. მას სწორად თქვით რომ მინიცის რამდენი ამს გავსი რომ დაკარგა ადამიანებმა დაიკარგოს და ამიტომ ესე იგი და პასება ჭირდა ყველა ყველა სიხალ. აი ერთი უცნაური ამბავი არსებობს. ერთი სპეციალისტი სწავლობდა ერთ ავტორს მთელი ცხოვრება და გააკეთა ასეთი რომ იმ ავტორის თარგმანი იყო ცნობილი. თვითონ ორიგინალი არ გადარჩა, მაგრამ ლათინურად თარგმნა ვიღაცამ და ამ კაცმა მეცნიერმა მოიფიქრა ის რომ ლათინურათა ორიგინალი როგორ იქნებოდა. Da, da, რაღაცა da, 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 მერე da, da, და პაპირუსზე აღმოჩნდება ორიგინალი. Და უნდა da, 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 ფაინეტაი მოი. Ანუ რა არის ახლა ეს სიხარულია თქვი. ეს არის მეცნიერული სიხარული, რომელიც ემოციით არაფრით არ ჩამორჩება გატანილ გოლს მაგალითად. აი, მთელი მასა რო წამოიშლება და შენ რო პიროვნება გახდილი გაქვს პავტოსავი და ჩაბარებული, იმიტომ რომ ადამიანი აღარ ახარ, ლევანი არ ახარ, სანდრო არ ახარ, ხარ მასა, რომელსაც უხარია. Და ამ თვალსაზრისით მაგალითად კაცობრიობას უხარია ლეონარდო და ვინჩი რო დაიბადა. რაღაცნაირად ჩვენი წარმომადგენელია ჩვენი გვარის, ჩვენი მოდგმის, ჩვენი ჰომო საპიენს საპიენსის ასე ვთქვათ და მისი წარმატებები ჩვენ გვიხარია რამდენად გონია რომ ჩვენც შეგვიძლია.
Ai mai magaltat, roța Gavigerom, Italiași, Gzașenes, Leonardos, Nahazis, Mihed, Gamiharda. Dar Hansi Harul de Achlaesa, s-a cartul lăs Gzebiu, Gamihar de Budat. E si Harul de Aro, Arateri, Arik Argel. Rom, imas, tuilat, chiar Achens, Agața, Gangeba, Puneba, Merti, din Achens. Dar mi-e picrof, rom, potențiali. De la Adamianis da bade bașiaris, s-a imisorul agața knas. Amit-o, roța grăbunebrian, ro, iki kneba, s-a samatlo, da guvkit hamen, raga aketeo. Tu martla imis meti ara peri ar mekna, s-a tkneli ro, pirot lași ro, ucai ponchiki vajuke, mana naso, s-a ta ce mi s-a pe hohtori. Cven amis tu s-a tsvelu vemzadebit. Cven vemzadebit imis tu s-a ცხოვრების გზას სწორად გავიარეთ. Ბევრი სიბრძნე არსებობს, მაგრამ არსებობს ადამიანი, რომელთა დაბადების გარეშე საცოდაობა იქნებოდა. ერთხელ ნიუტონზე დაწერილი წიგნი წავიკითხე. კაცობრიობის მშვენიერება უწოდეს. ხო და ფიზიკოსი არის და სულ სხვა სფეროდან არის. Მაგრამ როდესაც კაცობრიობის სილამაზეს ეძახიან იმას, რომელიც ინტელექტით, ფიზიკით და ასე ვთქვათ, ამის გამოირჩა, ეგრევე ხვდები, რომ ყველას რაღაცა შანსი გვეძლევა. მსგავსი სილამაზის აღქმას სხვანაირი ემოციური ინტელექტი სჭირდება, იმიტომ რომ რაღაცების ზედაპირზე ადევს და მეტ ჩაღრმავება სჭირდება. ბატონო, ჩვენ დავიწყეთ საუბარი იმით, რომ ადამიანებს ზოგს არ უხარიათ, ასე ვთქვათ, დაბადების დღეები და მელანქოლიურად და ნოსტალგიურად არიან განწყობილები. მსგავს დროს მიმახსენდება მემენტო მორის პრინციპი, რაც ნიშნავს იმას, რომ ადამიანი იაზრებს იმას, რომ კვდება, დაუცილებლად მოხდება ეს და ამ პრინციპით ხოროს და შესაბამისად ის ბევრად მეტ სიხარულს ნახულობს და ნაკლებს ევდას, იმიტომ რომ რაღაც გააზრებულია თავის თავთან, ასე ვთქვათ, შეთანხმებულია იმაზე სამყაროსთან, რომ ის აუცილებლად მოკვდება და შესაბამისად ის ნაკლებ ნერვიულობს, ნაკლებად რაღაცებს უთხრდება და ასე შემდეგ. რამდენად სწორი არის მსგავსი მიდგომა და რამდენად ეს დაკავშირებულია იმასთან, რომ დაბადების დღეები შეიძლება უხაროდეს? მე ვფიქრობ, რომ ყველაზე სწორი ამ საკითხში იყო მეოცე საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ადამიანი, რომელმაც დიდი გავლენა მოახდინა მთელ კაცობრიობაზე. ისა ზიგმუნდ ფროიდი, რომელმაც თქვა, რომ ადამიანის პრინციპი არის სიამოვნება. სიამოვნების მიღება არის პრინციპი. ხანდახან მორალისტებს უჭირთხომია ამის დაჯერება, რომ ადამიანი სიამოვნებისთვის იხვწის, მაგრამ ეს ასეა ნამდვილად და მას აქვს ორი მიმართულება. ჩემი ბედნიერი ვარ, რომ ბერძნული სახელები დაარქვა. მარტო იმიტომ არა, რომ ბერძენიშვილი არ ვიყო, რომ მესმის რატო და ეროსი და თანატოსი თქვა მან. ანუ სიამოვნებას იძლევა ეს ორი მიმართულება, ორი მიდრეკილება გვაქვს. ჩვენ მიდრეკილება გვაქვს ეროსისადმი, სიყვარულისადმი, მეტყოდი წითელისადმი და მიდრეკილება სიკვდილისადმი, შავისადმი. და ეს არ არის მარტო, რომ მე უნდა ვიღაცა მოვკლა, არამედ ეს ისიცაა, რომ მეც უნდა მოვკლე. და ეს ორი რამ არ უშლის ერთმანეთს ხელს. შენ თან უნდა გაიხარო და თან უნდა დამწუხდე კიდევაც. კაცმა რომ თქვას, როდესაც ყველა წავა დაბადების დღის მერე და მარტო დარჩები, ის შავი ფერიც მოვა, იმიტომ რომ უნდა დაიძინო რაღაცნაირად, უნდა სიკვდილში რეპეტიცია უნდა გაიარო და იმასაც მიხვდები, რომ ერთი წელი მოაკლდა იმას, რაც რაღაცა ყულაბა არის დიდი და რაღაცნაირად ცოტა გაივსო, ცოტა ნაკლები და განვლილით უნდა ისიამოვნო და არ უნდა დაცევდიანდე ამის გამო. მაგრამ პროცესით უნდა ისიამოვნო. აუცილებლად იქნება მაინც ის წამი, როცა გაიაზრებ, რომ ამ სიხარულის გარდა ამაში არის მეორე ელემენტი. ჩვენ ორივეთი ვიღებთ სიამოვნებას. აი ესეთი უცნაური არსებები ვართ. ჩვენ იმითაც შეგვიძლია და იმითაც. ჩვენ ლიტერატურით შეგვიძლია სიამოვნება, რომელიც ამ მწერალი თავის თავიდან იგლეჩს და შენ გაძლევს თავის სიცოცხლეს, ხო? ეს ამ მწერლობა ძირითადად, რომ ჩვენ თანამე მამულემ, რომელიც დიდი რუსი მწერალი და პოეტია და მომღერალი, ბულატო კუჯავამ თქვა, რომ я виджоргивал по нитке. Чеми тавидан цап-цапит векачები, რო რაღაცა მოგწე შენ. ასეთი არის მწერლობის ხასიათი. მაშინ როდესაც მუსიკას შეიძლება სულ სხვა ამბავი ჰქონდეს, მაგრამ ერთსაც და მეორესაც ჩვენ პატივცემთ იმდენად ამბავს, ეშმაკი ხალხი ვარ და ყველგან პოულობთ ამ სიამოვნებას. თავისებური ადამიანი არის თავისებური არსება, ჰიბრიდული არსება, ერთდროულად არის მოკვდავიც და უკვდავიც, ადამიანიც და ღმერთიც, ცხოველიც და ადამიანიც.
A politicuri da, politicuri da, idioti ce da, chartuli ce idioti berzinci, damurtuls nici n-a dat roți are revisa knepsi. Ai cum să aduam bobe home, mai arcet partia sa, mai atât berzne idioti ce zic. Amitom jobia ro chartuli, o să ne chartulo bas, va cu el să este ti ciharuli ski de verti, amari. Mă magalitat, isege, beurat gilas, mi povia siharul. Karg, ragața sa, ai gitar, karg, ragața sa, nahal. Ideali siharul, ai magalitat. Ce mă gundma caako, da ușvat. Sa siharul, rari saharul, suharul bismeti la unda moitam. Magram gesmis, suah siharul, ikneva. Am zagebat, mogebam, mogebam, mi tot rasul, ghirtit, zagebat, iseti, alu, gai, zulepski de la. Zalim pe urigundi, ise udgas, gherci, zalim pe urigundi, ise udgas, sau ise zagebul gunds, gherci, mergi, ise disa, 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 Sana Brazilia și arceva. Brazilia și gairgoară, tu argat vermoide. Atitnul tu armoide. Rvitnul zecchi și el va botlige să rog. Ano, arari ma opileba. Ithoven da, ithoven mețida. Tu gund mați agora slapa. Tu ți-a Liverpool le se cut într-o șenă, ați vrut să-i vli martor. Ați înregistrat. S-a tot mindat, ghitratum, britanul mitgoma, țalian, magariari, am fost aici. Are განსხვავება britanul da frangul თავისუფლება შორის britanelis თავისუფლება იყო ბარონების ბრძოლა მეფესთან. Ანუ რჩეულები ერთთან, მრავალი ერთთან. Მაშინ როცა ფრანგების ბრძოლა არის ადამიანი ღმერთთან და სამყაროსთან იბრძვის. Ანუ ფრანგი რევოლუციონერია, ბრიტანელი პატრიოტი. Britanel თავის თავს ელიას კანეტი თქვა ხედავს როგორც გემის კაპიტანს. Britanetii vor scunzi ali gemi, dar și har capitani, a se hedau și întat. Prangii tavi stau, se hedau, se vor revoluția. Ta pirveli, pasuhi, chitoaze, robor har, ari sudat. Am ce am să uit aram bus, tanki vit. Mere ait cu istru aram, tlianu bași aram ușa, si sa magra, ort fi suc ma copiluare, mi tora sunt zolist, mi sa agan zolist. El, schvata șori, zicați, da, icați, minahaz, da, pe te Etre America și de la debis trese, ahal gazda caci, da metra baha, rasa pirep, sam dres. Rasa pirep, pirvela, ar da uza hepte da cem stvama. La gheharia, mele meu, rarik argi magaș, atur me uidi pos complexis da zile asta ima, sa se agnișta mentru, ai ipova, ta uistau și zala, ro ar. Ho, dici sari. Ne gândi cu prădi vid zala, ipova și întau și zala, ro, e cu arde si sfinț, da ghe cu arde. Baton Leon, ai cam axenda, Liverpool sunt nobili prazaro axenero, aras drosi vili marto. Și ai guzli aut 4, Adam e nu trom le psat, dragat carcul și șebi, au tăgut arda bate bizgaze pe azogă de mumoaze, tavare și și mai smarto, ba sa bolodeam și roi sunt marto, dar ce bine, dragat sa droi smerde, e drug prodau pro ahlodeba. Aris marto, ba israt Adam e nevzali. Și rad cam igia să vei praza, ro, nu huci Adam e nebiscan, ro, bro, nu atme, cu probia, dar ce ați șuile biti să rad și or sari. Marto, când am venit auzit, Marto o jachi arari. Dalim, Adam e social uriar se bada, mi social, mi socium și ar fost o jachi și des, arămet mi-e gurabi, sunt atât gaiza, dar mi sunt atât mușal, din da se șen. Da, e Marto, bare, și s-a să vă logeam și cu alas dalim nașinep. E tu mai cu ea numai ca ți-a spus cu a intelectualicație, ara s-o des arari Marto. Principul și Marto arahar. Isu a ho adamiane bi la casa de pe magram. Isu adamiane bi arian martu isu ar sebe bi lume dadian. Isu adamiane bi arian cigne bi isu adamiane lexe bi pevri unde iti sode pevri. Arasto de sar dac toeps magalitat isu fi etbuni me bubari rogori sari cigne da ikidan mosuli sibni. Mero ce am bobe în ropa, ușor, ma lecțe bi se pirat, am unde iti sode, sunt suhoar, am si sulelis gamo, lecții tu se pirat, ariți, ise ghis, ariți. Is ar შეიძლება მოყოლით არ არსებობს და გადმოცემით. Ის უნდა იცოდეს ზეპირად. Და უმბერტო ეკო გვეუბნებოდა რომ დაიზეპირეთ, დაიზეპირეთ. Და თუ ლექს ვერ იზეპირე ხო, ფეხბურთის გუნდის შემადგენლობა მაინც დაიზეპირე. Ანუ გონებამ უნდა იმუშაოს ამაზე და არ ვარგოდა ეს ლაპარაკი, რომ აი ისე უნდა გათავისუფლდეს, არაფერი არ იცოდე. Რა თქმა უნდა ადამიანი, როდესაც ხალხშია, იქაც არ არის
ხალხში, მაინც მარტოა. Ასეთი მოთხრობა არსებობს, დაწერა იგი დიდმა წერალმა. Ქვია სოლიტერ, ო სოლიდერ, ანუ იონა ეს მოთხრობას ქვია. Solitari martovasis. Kho, Ionazia vetkha, atvarze. Magram shigmit figurirebs, rom ragatsa daqera da ar chans erti aso, an tseria solideh, asinisha solidaroba da ertoba bevrivi adam. An tseria solideh, latsnia martovobas. Da is verpoulobs ak pasuxs. Ion anu khatvari mushaobisas es aris is motkhroba romlitas kamiugveubneba ro adamiani erdroulat aris khalkhshits da martas da es solidarobashi gulisqons ro khalkhis garshebo da romeli jobia da es kitkva avarsebos orive aris kho kitkhalit freudis natkomshi qvelaze brznuli aris is rom es ori savtsalke kera ertata erosi da tanatosi თან საინტერესოა კი არ თქვა მან სიცოცხლე და სიკვდილი. მან თქვა სიყვარული და სიკვდილი. ანუ სიცოცხლეს წინ წარუმძღვარა ის სიამოვნება, რომელიც ამ სიცოცხლეს წარმოქმნა, ეროსი. ეროსი არის ყველაზე დიდი სიამოვნება და მას შეიძლება აი უკანასკნელი წამის სიამოვნება შეედაროს. თეორია ასეთი, რომ ადამიანს ტკივილის ადგილას მისდის ბუნებრივი ნარკოტიკი, რომელიც ხელში. ხელს რომ მოიტეხ 10 ნომერი ტკივილი არის ძვლის მოტეხვა. მაგას ადამიანი ვერ უძლებს. ამიტომ მიდის იმ ადგილას ნარკოტიკი, რომელიც ჩვენს ორგანიზმში ისე რაც არის ამისთვის. და შეიძლებაო, ამბობენ თეორეტიკოსები, სიკვდილის წინ ეს ვინც გამოიკვლია კლინიკური სიკვდილი. იმათ ზიან. რომ კლინიკური სიკვდილის დროს ბევრი ამბობს, რომ ეფორიაშია. და როცა აფხიზლებენ, არ სიამოვნებს. მე თვითონ კონია შემთხვევაში გულის წასვლის დროს მომფიზლებდა ამ სიამოვნებდა და იქაც ეიფორი. ანუ შეიძლება ჩვენ ისე წავიდეთ, რომ ჩვენზე ბედნიერი არავინ იყოს, ამიტომ ისევ იმ კამიუს დავესხებინ, რომ თქვა, რომ იმ მომენტში, როდესაც საშინელად დატანჯულ ადამიანს, როგორიც იყო მაგალითად სისიფოსი, ლოდი აქვს და უარდება და ქვევით მიდის ეს ლოდი, აი მომენტში ის უნდა განვიხილოთ, როგორც ბედნიერი ადამიანი. ასე რომ ჩვენ შეიძლება იქაც კი ბედნიერად ვიძნოთ, თავი, როდესაც მივხვდებით, რომ მივდივართ. არ დავივიწყოთ სიხარული არასოდეს. მაგავე ავტორმა გვითხრა ასეთი რამ, რომ ცაც არიელია და ადამიანს პატრონი არ გავს. მაგრამ სწორედ ამიტომ, რომ პატრონი არ გავს, შენ უნდა იყოს ზნეობრივი. და შენ როიცი, რომ აბსურდში ცხოვრობ, უნდა ისწავლო აბსურდთან ცხოვრება ისე, რომ მაინც იპოვო სიხარული და მან სამი მიზეზი დაასახელა სიხარულის: მზე, ზღვა, ქალი. თლატღვინო დუდუკი ქალები არიან, მაგრამ ახლოს ახლოს არის. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან, ფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანებმა კარგად გაიაზრონ და უფრო სიღრმისეულად ჩაუღმონ ის რაც მათ აწუხებს და შეიძლება ეს ზედაპირული წუხილი იყოს და ეხლა რაც ვისაუბრეთ ის რომ სიყვარული და სიკვდილი ორივე თანაბარ მნიშვნელოვანი რაღაცა არის ამ ცხოვრებაში და ადამიანებმა კარგად უნდა გაიაზრონ რომ ორივე სიკვდილის ისეთივე მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს რა თქმა უნდა საუბრობ წარმოიდგინე რომ არასოდეს არ ყდები და იმწოდას მიხდები რომ სისულელე სიხარულსაც აღარ ეკნებდა აზრი. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებები მინდა გისურვოთ და ხანმოკლე რეკლამაზე გავალთ. ძალიან დიდი მადლობა მაიკოს მოგოცვისთვის და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით იაბერსენაძესთან ერთად ვისაუბროთ არქეტიპებზე, ამიტომ დაგვალოთ.